დილამშვიდობისა საქართველო დღეს 30 მაისია უყურებთ კურიერს 8 საათზე. დღეს პარლამენტში ჯანდაცვის მინისტრს ელოდებიან მიხეილ სარჯველაძე დეპუტატებს მინისტრის საათის ფორმატში ხვდება. ის უწყების ხელმძღვანელის რანგში საკანონმდებლო ორგანოში პირველად წარსდგება. მინისტრი გაწეული მუშაობის შესახებ ერთწლიან ანგარიშს წარადგენს. ასევე ისაუბრებს სფეროში არსებულ გამოწვევებსა და მიღწევებზე. მოხსენების შემდეგ მიხეილ სარჯველაძე დეპუტატების კითხვებსაც უპასუხებს. Ჯანდაცვის მინისტრის საერთოდ შეიძლება პრიორიტეტულია რაღაც კონკრეტული რაღაცა სავადყოფოსთვის ან ამ სფეროში, მაგრამ პოლიტიკურად ეს თემა არ არის დღეს. ახალი მინისტრი როდის გაერკვევა კაცმა არ იცის, რას გააკეთებს კაცმა არ იცის. ჯანდაცვის სისტემის მთავარი პრობლემა არის ფულის ფლანგვა, რომელიც დაკავშირებული არის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამასთან. Და პოზიცია, მისი პოლიტიკური პოზიცია რამე შეიცვალა ამ პერიოდში, როდესაც ნახა ის კატასტროფა, რომელშიც სისტემა იმყოფება თუ არა, ეგ შეიძლება საინტერესო იყოს. ამ ერთი წლის განმავლობაში მართლაც უამრავი რამ არის გაკეთებული ამ სფეროში, ამ სამინისტროს მიერ, დაწყებული სოციალური სფეროდან, დევნილებიდან, ასევე რა თქმა უნდა ჯანდაცვის მიმართულებით, თუმცა არსებობს გამოწვევები, რომელზეც დარწმუნებული ვარ, იქნება შეკითხვები და ბატონი მიხეილის გასცემს პასუხს. რეფორმები, რომელიც დაწყებულია, დაწყებული რეფერენტული ფასებით, DRG, ონკოლოგია, იცით უამრავი სფეროა და მინდა აღნიშნო, რომ ბატონმა მიხეილმა და მისმა ახალმა მოადგილეებმა სასწრაფად აუღეს ალღო ამ მიმართულებებს. პარლამენტში გამოსვლამდე ჯანდაცვის მინისტრი ჟენევაში ჯანმრთელობის მსოფლიო ასამბლეის 77 სესიაზე სიტყვით გამოვიდა. მიხეილ სარჯველაძემ საქართველოში განხორციელებულ და მიმდინარე რეფორმებზე გაამახვილა ყურადღება. მინისტრის თქმით, მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის კუთხით არაერთი ნაბიჯი გადაიდგა წამლებზე რეფერენტული ფასის განსაზღვრამ და წარმოებლისგან. ინოვაციური მედიკამენტების პირდაპირი შესყიდვის მექანიზმის ამოქმედებამ სახელმწიფო შესაძლებლობა მისცა ულიმიტოდ უზრუნველყოს საკუთარი მოქალაქეების სასიცოცხლო დაუცილებელი მედიკამენტებით. მან ასევე აღნიშნა, რომ აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა არად გადამდები დაავადებების პრევენციაზეც. ჯანდაცვის მინისტრმა ჟენევაში ორმხრივი შეხვედრების გამართა ის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონულ დირექტორს შეხვდა, სადაც მხარეებმა 2024-2027 წლების თანამშრომლობის სტრატეგიას მოაწერეს ხელი. ვიზიტის ფარგლებში შეხვედრები გაიმართა ამერიკის გლობალური ჯანმრთელობის ცენტრის ხელმძღვანელთან და გლობალური ფონდის წარმომადგენელთანაც. ბოლო ორი წლის განმავლობაში მთავრობის მიერ ფარმაცევტულ სექტორში განხორციელებულმა რეფორმებმა, ფასების რეგულირებისა და ინოვაციური მედიკამენტების პირდაპირი შესყიდვის მექანიზმების დანერგვამ მოგვცა საშუალება სრულად აღმოფხვრათ ფინანსური ბარიერი ქრონიკული დაავადებების მართვისა და ონკოლოგიური წამლების მიმართ. ჩვენ ვაღიარებთ, რომ საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამის წარმატება დამოკიდებულია კვალიფიციურ და მოტივირებულ ჯანდაცვის მუშაკებზე. პარლამენტმა დაამტკიცა ახალი კანონმდებლობა ექთნებისა და ბებიაქალების შესახებ. მათი როგორც საკვანძო რგოლის გაძლიერება პაციენტების საჭიროებების უკეთ დაკმაყოფილებას უზრუნველყოფს. მეორე დღეა პოლიტიკური განხილვის საგანია ანაკლიის სპორტი. უმრავლესობაში აცხადებენ, რომ ჩინურმა კომპანიამ შეძლო სრულიად დაეკმაყოფილებინა ტენდერის პირობები. ასევე განმარტავენ, რომ პროექტი მნიშვნელოვანია ქვეყნის უსაფრთხოებისა და ეკონომიკის გაძლიერებისთვის. განსხვავებული პოზიცია აქვთ მმართველი გუნდის ოპონენტებს. მათი განმარტებით, ანაკლიის სპორტის მშენებლობა შეიცავს კორუფციულ რისკებს. შეგახსენებთ, ანაკლიის სპორტში 51%-იანი წილი საქართველოს სახელმწიფოს, ხოლო 49% ინვესტორს ექნება. ნაკლის სპორტის პროექტი როგორ იყოს მომგებიანი, იქ მოვიდა და უამრავი სხვადასხვა კომპანია. ის არავინ არ მოვიდა და გარდაჩინული კომპანიისა, მიუთითებს, რომ ეს პროექტი არ ვარგა, არ არის მომგებიანი და პოტენციურად მოიცავს პოლიტიკურ და კორუფციულ რისკებს. ამიტომ არაფერი კარგი მოვლენი ამის თავობაზე არ მოხდა. რასთავარია, თუ ეს ჩინური კომპანია რაღაცნაირად ვერ შეასრულებს თავის პოლიტიკურებს და პრობლემა მოქმედება სპორტის მშენებლობაში, არ გონი, რომ ჩვენ მთავრობას ექნება უნარი პრეტენზია წაუდგინოს ჩინურ მთავრობას. ჩინური კომპანიის, ასე ვთქვათ, მონაცემები შეესატყვისება ტენდერის პირობებს და ყველა იმ დაზუსტებას, რაც მთავრობა მოითხოვა. ეს იქნება პირველ რიგში, როგორც ჩვენი ქვეყნის გეოპოლიტიკური უსაფრთხოების კიდევ უფრო გამაძლიერებელი, ეს იქნება ამავდროულად, რა თქმა უნდა, დიდი სტიმული ეკონომიკის განვითარებისა, იმიტომ ამას თან მოყვება მთელი რიგი თანხმედრი ლოჯისტიკური თუ სხვა ინფრასტრუქტურული და დამხმარე ხასიათის პროექტები და რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს იქნება ათასობით ადამიანის დასაქმების საშუალება.
Պրեզիդենտ ոտխի դղերջեպա վետոդած լող կանոն պրոգձը խել մոսած այրադուարի շեմ տխովաշի կանոնց խոսուկ է պարլամենտիս թանուջ դոմար է մուածար սրացի մաս նիշնամցրոմ դախլոբիտ ոտխտղեշի կանոնի ռոմլմած Երդիտվիս վադաշի նեբաղ ոպլոբիտ արդարեգիստրիր դեպիան մատ յուստիցիի սամինիստրով դաջարի մեպս դա թավատ դա արեգիստրիր ապս։ Ես կանոնի կատա եկզանա Սարհատոլոս պրեզիդենց շեսավամիսատ Տանարչեն իմ սոպլիով այուցիլ է բլատուկ է դագվելա պարակևար, որց թանաբար կեղանաս։ Բյուջետիս Սարտաշորսո պարտներովիս օրգանիզացիիս կուլավիս թանախմատ ղիա բյուջետիս ինդեկշիմ սոպլիոս ասոցտախությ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  որմուցտա ոտխի կուլա դա իմ սախուրապին, աստա սամիստրոշ է պասեպիտ, կուլևամ իդև էրտխլ դա ադաստուրա սակարտոլոշի սաջարո պինասեպիս մարդվիս պերոշի, թան միմ դեվ ռուլի դա ստորատ գանխործիրել է բուլի ռեպորմը բի Բոլնիսիս մունիցիպալիտ է չեստեք իս ալիկ իդացիոս ամուշավովի միմ դիներավովիս ադգլս է շեքնելի է մուդմի մոգմենտի կոմիսիա, ռոմելց մուկալակայապիս գանցխադեպի սապուծոլս է վիտարեպաս ադգլս է իստավլիս Հոլիսիս մունիցիպալիտետչի ակտիուրատ իմ դինարեով ստիկի սալիկույդացիո սամուշավու էբի, ռոգործ մովեղսեն է բատ պոլու դղեպշի մոսուլմա ուխման ալեքմա գամոյիցույան դինարեևիս մաշավերաս խրամիս դա գետաս ադիդեպա Ոտստեատի մայիսի գապանտ ուլի սկլերոզիս Սարտաշորիս ոտղիա ամդավադեպիս ակտիվովիս դատրգունվա շեսաբամիսի մեդիկամենտեպիս գամոգանեպիտ չեսած լբելի ատումցա թիտո պացիենտիստույսմ կուրնալովա Հոգրամը գուլիս կոսորի ձյուրատղիր է բուլի մետիկամենտի ստապինանս է բաս, ռոմելից ուզրում ոլ կոպսը, պրոգրեսի շեջեր է բաստավադեմիս, ասև է պրոգրամը ստայեմը դա մետիկամենտի դիակնոստիկիս նացիկլից, ռոմելից Այս ամդրոյստույս բոլո ինպորմացիաս խասի ախլև շեկցիլետ գայցնուտ չոնսուվ էպ գործը Հուստավիորից էրտելի ջիմ է կանախլաբուլի ինպորմացի դագի բրունդապի ծխրասը։